მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით. როგორ ხართ? აბა ხომ ხართ ყველანი კარგად? მოგიკითხავთ ყველა სათითაოდ, არა აქვს მნიშვნელობა, ნაცნობები ხართ, უცნობები ხართ, გამომწერები ხართ თუ არ ხართ გამომწერები, ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ყველა სათითაოდ მოგიკითხავთ ლოყებზე კოცნით, მეგობრებო. ერთი დღე არ გამოჩდი, ვიცი, ძალიან დიდ ბოდიშს მოვიხდი, ვიცი, რომ ძალიან ბევრი მელოდებოდით, ძალიან ბევრს გაინტერესებდათ, რატო არ ჩანდი და აი დღეს ახლა გეტყვით ზუსტად, რატომ არ ჩანდი. ესე იგი, გუშინ ძალიან ბევრი საქმე მქონდა, მეგობრებო. იმდენი საქმე მქონდა, რომ თან უძილო რომ რაღაცაერთ გადავწყვიტე, რომ ერთი დღე დამესვენა რა და სხვათა შორის კარგად გგრძნობ ახლა ძალიან თავს, ენერგიულად ვარ უფრო, გამოვიძინე, კარგად გემრიელად ძალები აღვიდგინე და აი დაგიბრუნდით. აი ეს ერთი დღეც რამხელა ის არის, რა ვთქვი, შეღავათი ადამიანისთვის, რომ განიჭვირთოს რა. თქვენ წარმოიდგინეთ, აკვირდნენ, თქვენ წარმოიდგინეთ აი ვიდეოების გადაღებაც კი, აი ეს ბლოგერობა ხო იმდენად შრომა ტევადი არავის არ ეგონოს ადვილ. ხო და ამიტომ ჩემკარგებო დღეს გადავწყვიტე, რომ ვისაუბრო ამასთან დაკავშირებით, კერძოდ ჩემ YouTube-ართან დაკავშირებით, ჩემ შემოსავალთან დაკავშირებით, ვიცი რომ ძალიან ბევრს გაინტერესებთ, ასე რომ იყავით ჩემთან ერთად, დარჩით ჩემთან ერთად, ვისაც ჯერ კიდე არ გაქვთ გამოწერილი, ჩემი ამი აუცილებლად გამოიწერეთ, იმიტომ რომ წინ კიდე უფრო საინტერესო ვიდეოები გველოდება, ამაზეც ვისაუბრებთ, ყოველთვის ვიძახი ხომ რა საინტერესო ვიდეოები, საინტერესო ვიდეოები, ამ საკითხსაც შევეხები. და რა ვიცი, ეხლა უნდა გითხრათ, როგორ განახოთ, როგორ მცხელა. არ ჩანს ხო? არ, აი სუსველი მაქ. სუსველი მაქ, აი ეს ადგილი, ეს სუოფლიანი ვარ. ეხლა ვიღაცამ შეიძლება შემეკითხოს, რომ გამაგრილებელი ჩართეო, ჩართავ მეგობრებო, მაგრამ რა არის იცით, ძალიან საშინელი ხმა ისთვის ვიდეოში, ჯერ ისედაც მე სუსტი მიკროფონი მაქ, მაინც და მაინც არ არის ძლიერი მიკროფონი და ეხლა რა შვება იცით, სხვა ხმებს უფრო აღიქვას, ვიდრე ჩემს ხმას, ჩემს ლაპარაკს, რა ვიცი, რისიბრალია არ ვიცი. ერთ სიტყვით, კარგით, ახლა მოვიდურებ მეყავას და აი ეს რო ვიყიდე, ამასთან დაკავშირებით უნდა გავიზიაროთ ერთი რამე. ასე რომ საინტერესო ვიდეო გველოდება. ხომ ხედავთ ჩემ ვიდეოებში, ჩემს ბლოგებში ახალ-ახალ რაღაცებს სწავლობთ ხოლმე, კი არ სწავლობთ უბრალოდ იდეებს გაწვდით რა, თორე ბევრმა იცის ეს, რასაც მე ახლა გაჩვენებთ, ბევრმა იცის, მაგრამ ბევრმა არ იცის, ესეც უნდა აღინიშნოს, უასია. ასე რომ ჩემკარგებო, ხუჰ, თეთა როგორ დამცხა. მოვადუღოთ ახლა ყავა, აღარ გავაგრძელებ. ამაში თან ყავას მოვიტუღებ ახლა. და თან ახლა თქვენთან ერთად გავაკეთებ იმას, რისი გაკეთებაც მინდა. დავდგა ახლა ეს ყავა და გეტყვით. აა, გუშინ მართლა გავაკეთე. აი გუში რო გითხარით, ვერ ჩავწერე ვიდეო, გავაკეთე ისინი, რა ქვია, ყაბაყის ფიზილალას რო ეძახიან, ხო იცით, ბადრიჯინითაც კეთდება, მაგრამ მე ყაბაყებით გავაკეთე. მე ძველ ვიდეოში, ადრინდელ ვიდეოებში მაქვს ეს ყაბაყის რეცეპტი, იქ დაწვრილებით ვიცახი ყველაფერს, თუ გინდათ გადახედეთ, არ ვიცი ჩემს ძველ ვიდეოებს. გამოდის აი უგემრიელესი, უგემრიელესი გამოდის. აი ესეთებში მოვკუფე. ეს გახსნილია ახლა, მე თვითონ ერთი ბანკა ჩემთვის დავიტოვე. ისა დავიტოვე მეთქი, გავხსენე. აი, ნახეთ. აი ძალიან გემრიელია, მაგალითად მაკარონთან შეიძლება მიირთვა. რავი, ბევრ ამესთან შეიძლება რომ მიირთვათ რა. აი მაკარონს განსაკუთრებით შემწვარ კარტოფისაც მოუხდება, მე მგონი, მაკარონი, თქვი. რა ვიცი, აი თქვენ იმაზია უკვე გემოს რო გაუსინჯავთ, მე მიხვდებით რა, რასთან უფრო წავა.
აი ამიტომ არ მეცალა მეგობრებო, მარტო ეს კი არა, კიდე ბევრი საქმე მქონდა. ეხლა თან ამის გაკეთებას დავიწყებ, რაც მინდა რომ გაგიზიაროთ, იდეა მინდა რომ მოგაწოდოთ. თან გესაუბრებით ჩემს YouTube-დან დაკავშირებით. რა არის ისიც? შემოსავალზე მინდა ჯერ ვისაუბრო, რამდენიმე შემოსავალი, იმიტომ რომ ერთმა ერთი რამდენიმე დღის წინ დამიკომენტარა და ვეღარ გავეცი ამ ადამიანს პასუხი და ამიტომ გადავწყვიტე რომ ჩამეწერა დღეს ეს ვიდეო. ეხლა მე თქვენი ცით რომ ველოდები ეცენსის ფინკოც ხო? ჯერ არ მოსულა რა თქმა უნდა. რაღაცად კაცად ხუცი გავიგე და ჯერ არ მოსულა ჩემი ეს ფინკოდი. ველოდები, თუმცა თანხა დარიცხულია, მონეტიზაცია ჩართულია. თქვენ იცით, რომ ჯერ ვერ ვარეგისტრირებდი, მე მოხდა ისე, რომ წავედი საქართველოში. ნუ ერთ სიტყვით, სანამ მე რო ჩამოვედი, სანამ საბუთები გავაკეთე, მე სანამ დავარეგისტრირე, ისე ძალიან დიდი დრო გავიდა ამასობაში. ხო და ისე რომ მონეტიზაცია გამორთული მქონდა კაი ხან და სულ ეხლა ხანს ეს რაღაცა ორი თვია მგონი რაც ჩაირთო ჩემი მონეტიზაცია და სულ ორი თვია რაც ველოდები იმას რა ქვია ფინკოც ენადამება. ხო და თანხა არის დარიცხულია, ირიცხება ჩვეულებრივად და დარიცხული არის 1000 ლირამდე. 1000 ლირამდე, 1000 ლირა, ნუ ეს არის ძალიან აი ნუ დაბალი შემოსავალი რა თქმა უნდა. ეს იმის ბრალია, რომ ამდენი ხანი გამართული მქონდა მონეტიზაცია, ვერ ვითარდებოდა ჩემი არხი. მაგრამ არა უშავს იმედია, რომ ბარე იმას იზავს, რა ქვია, მოვა საბოლოო ჯამში ეს ფინკოდი და მეც ვაპირებ, რომ ჩემი YouTube არხი უფრო მეტად განვავითარო. განვავითარო, რაღაცა სიახლეები შევიტანო, რაღაცა რა ვიცი, აი უფრო სასიამოვნო საყურები რო იყოს, საცქერი რო იყოს ვიდეოები, საინტერესო საკითხებზე ვისაუბრო. რა თქმა უნდა, ჩემი არხის განვითარება ჩემი შრომის შედეგად მოხდება. არხის განვითარება საერთოდ მე მიმაჩნია, როგორ უნდა განვითარდეს არხი, განავითარო არხი, უნდა ჩადო შენი შრომა და ცოტა გონება უნდა ჩადო. სხვა არაფერი არ არის საჭირო არხის განვითარებისთვის. ცოტა ფანტაზია, იდეები, შრომა, რა თქმა უნდა, ეს არის არხის განვითარება, ეს არის ხა. მე სხვანაირად არხის განვითარებას ნამდვილად არ ვაპირებ. ხო. ასეთი რაღაცები იცით, რომ მე არ მიყვარს. ნუ მიხვდით ახლა რაზეა საუბარი, ხო? ხო და აი ეს არის ჩემი შემოსავალი ჯერჯერობით, ეს არის. რა თქმა უნდა, ხა შემოსავალსაც ჯერ ვერ დავარ, მე იმიტომ რომ არ ვიქნებ მე ფაქტიურად. ვერ გამომაქ მე თანხა. ხო, ისიც არ ვიცი, რა ვიცი. ავიღებ საერთოდ ფინკოდი, მომივა, საერთოდ რამე იქნება, რამე პრობლემა შეიქმნას და ვერ გამოვიტანო საერთოდ ეს თანხა და სულთან დაიკარგება და წყალში ჩაიყრება ჩემი შრომა. მაგრამ მერთმა არ აქნას, მაგრამ რა ვიცი, არაფერია გამორიცხული, არაფრისგან არ ვარ დაზღოულები, ხუასია. ამის თქმა მინდა და აი საინტერესო ვიდეოებს გულისხმობ, რომ აი მაგალითად ლაივების ჩართვაც იგულისხმება აქ, ხო, საინტერესო თემებია. აი მაგალითად ბოლო ეს რამდენიმე ლაივი იყო ძალიან საინტერესო. ძალიან კარგ საკითხებს შევეხეთ. ხო და ესეც უკვე რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯია, ხო ასია. ერთმა ადამიანმა მკითხა, რომ ამასო ყურიო არ უცხელდებაო და არ უცხელდება მეგობრებო, იმიტომ რომ პატარა იმაზე მიყენი აქ გასქურას, ეს პატარა და აქამდე არ მოდის ეს სიცხე, ხა დიდზე რო ეყენოს იქ. შეიძლება გაუცხელდეს ყური, მაგრამ რა ვიცი, ჩვეულებრივია თუ კიდე. ეხა ნახეთ. YouTube-დან დაკავშირებით უკვე გითხარით რა გეგმებიც მაქვს, ანუ ვაპირებ არხის განვითარებას. ჩემი შემოსავალიც ეს არის, უკვე გითხარით. სხვა არაფერი, ჯერჯერობით სანამ ფინკოც არ ავიღებ მე ხელში, მეგობრებო, ვერაფერს ვერ გეტყვით წინასწარ. თუმცა რაღაცა გეგმები მაქვს, რა თქმა უნდა, მე დანაპირები არ დამვიწყებია. აი ყოველ ვიდეოში ვცდილობ, რომ შეგახსენოთ ხოლმე. მე არ ვარ, როგორ იცით, მე ძველ ვიდეოებში რასაც ვლაპარაკობ, იმას ვიზახი ახალ ვიდეოებშიც.
ანუ ჩემი აზრები არ იცვლება, ხვდებით? მე ისევი აზრზე ვდგევარ. Რა აზრზეც ვიყავი, რა მიზნებიც მქონდა, ერთადერთი ვერ ვასრულებ, რაც იცით, რო დაკვირდით მე დეკუპაჟის ვიდეოებს შემოგთავაზებით, აი რაღაცა ბამბანერკის ყუთი რო იყო და უნდა რაღაცა უნდა გამეკეთებინა, ძალიან კარგი იდეა მქონდა და რადგანაც მე ყველაფერი გავაგზავნე საქართველოში, რომ მივდიოდი აქედან, ხო იცით, რომ ვაპირებდი აქედან წასვლას, ხო, გავაგზავნე ყველაფერი საქართველოში, აი ძივებსაც ვეღარ ვაკეთებ უკვე. ხო და რა თქმა უნდა, ამისთვისაც ის საჭირო მასალებიც აღარა მაქვს. რო გავაკეთო, თორე ძალიან მინდოდა რომ თქვენთვის მეჩვენებინა რის გაკეთებას ვაპირებდი და თან თქვენთვისაც რაღაცა იდეა იქნებოდა. ეხა ნახეთ რა უნდა გითხრათ. მე საყიდლების ვიდეოში დამავიწყდა რომ მე თქვა თქვენთვის მაშინვე არ უნდა გამოავლოთ წყალი, როდესაც ამაში თიხის მადუღარაში ადუღებთ წყალს, იმ წუთში გასკდება. დაელოდეთ, რომ ბოლომდე გაცივდეს და მერე გარეცხეთ. დავით, ჩემი გულწრფელი რჩება. ყავა მოვიდუღეთ. ერთადერთი ისაა, რომ კაფიანი არ დუღდება ამაში. ვერაფრის დიდებით კაფიანი ვერ მოვატოვე. არა აქვს კაფე საერთოდ. კარგით, ეხლა ყველაფერს მოვეშვათ. მე ამ საკითხზე კიდე ვისაუბრებთ თანდათან. ეხლა ნახეთ რა უნდა გაგიზიაროთ. ხო გვაქვს აი ეს წყალები. ყინულების წყალები. ავიღოთ ერთი ჭიქა წყალი, აი ეს 200 მილიგრამი. ეხლა მე რადგანაც ეს რამდენიანია? ეხლა ვეკითხვით 2 4 6 12-იანია, ხო? 12-იანია ეს ჩემი ყინულის წყალები და ვიღებ 200 მილიგრამიან ჭიქას, აი ნახეთ ესეთ ჭიქა, ნათალ ჭიქებს რო ვეძახით, ხო იცი? თქვენ შეგიძლიათ ნახევარი გააკეთოთ. თუ ბევრი არ გინდათ რო გააკეთოთ, შეგიძლიათ ნახევარი აიღოთ. ეხლა ნახეთ რა უნდა გავაკეთოთ. მაქვს ხსნადი ყავა, ჩვეულებრივი. და აი აქ უნდა ჩავაყარო, აი ამ ერთ ჭიქაში ორი კოვსი. ამას კარგად გავხსნი. მიხვდით უკვე, ხო? მიხვდით. გეტყვით კიდე უფრო დეტალურად, გეტყვით მე. კარგად გავხსნათ, ბოლომდე გაიხსნას. თუ ცოტა გინათ, სცადეთ, ბევრი არ გააკეთოთ თავიდან, იქნებ არც მოგეწონოთ ეს იდეა. გააკეთეთ ნახევარი და ჩაყარეთ ერთი კოვსი. საკმაოდ მაგარი მწარე გამოდის. ესეც უნდა იყოს, მაგარი უნდა იყოს. იმიტომ რომ შეგეძლოთ გავაკეთოთ ახლა და გეტყვით. ეხლა მე თავიდან ესე კოვზით ჩავასხავ ცოტას, რომ სავსეა ეს ჭიქა და არ დამეკცეს. არ ვიცი ახლა ამ ერთი ჭიქიდან რამდენი გამოვა. გეტყვით. გავსებს თუ არა აი ამ ყალიბს, ზუსტად არ ვიცი. ამას გეტყვით. აჰა. არ გავსო. ერთი წუთით. ესე გავაკეთებ, გადავანაწილებ, რომ აი ეხლა ამას გავაკეთ, გავყინავთ. გავყინავ მეგობრებო და გაყინულს გაჩვენებთ მერე რა უნდა გავაკეთო.
უბრალოდ ძალიან დიდი დრო დაშირდება ხა სანამ გაიყინება სანამ რა სანამ აკეთური ხო გეტყვით უბრალოდ სიტყვირად გეტყვით და მერე უკვე როცა გაიყინება სხვა ვიდეოში უკვე თქვენთან ერთად გავაკეთებ. ანუ რო გაიყინება ეს ყავა რო ჩავასხით იქნება მწარე. თქვათ მერე ის კუბიკები ამოიღეთ, ჩაყარეთ ჭიქაში და ასხით გინდათ, ვისაც წყლით გიყვართ, წყალი დაასხით, ვისაც რძე გიყვართ, რძე დაასხით. არის ძალიან პრაქტიკული, აი უცბად გამზადებული, თან ცივია, სასიამოვნო დასალევია ზაფხულში, მშვენიერი რამეა, მე ასე ვფიქრობ. მე ვფიქრობ, რომ კარგი იდეა მოგაწოდეთ. სცადეთ, იგივე სახით შეგიძლიათ გააკეთოთ, აი ლიმონი მაგალითად. აი ეს რგვალი ერთ წუთით. აი მე ამაში მე გავყინე ლიმონი, ლაივშიც მქონდა მე ეს ლიმონი გავყინე. აი ჩემი გაყინული ლიმონი, ამოვიღე ეს ბურთები აქედან. აქეთ გადმოვიტან, იმიტომ რომ ეს ერთი ცალი მაქვს. ერთი ცალი მაქვს და სხვა ყინულებისთვის მინდოდა და მაგითო ამაში გადმოვიტანე ისინი რა ქვია. ეს ბურთულები. მოგინდება ლიმონიანი წყალი, ოპ, ჩააგდე ჭიქაში, დალიე. ესენი ცოტა დიდებია, მინდა გითხრათ, მაგრამ აი ეს კუბიკები ხა მე რომელიც ვიყიდე, ხო, საშუალო ზომები გამოდის და ძალიან კარგია, მაგალითად ერთ ჭიქაზე ორი ცალი, ერთი ცალი კუბიკი საკმარისია, მაგრამ ეს ძალიან დიდია. ეს ბურთულები, რადგანაც დიდია, გათვალისწინებულია აი ამ ჭიქაზე. ასეთ ჭიქაზე, ეს არის 9.5 ლიტრიანი, მეგობრებო და ამას ყოფნის რა. მაგრამ ვისაც ჩვეულებრივი ჭიქები გაქვთ, ერთი ცალი კუბიკი, აი ისეთი, ერთი ცალი, ორი ცალი, საკმაოდ ნორმალურია. აი ასე ფიქრობ, რომ კარგი იდეა მოგაწოდეთ. ეხა ლიმონი ხდება ხოლმე, რა იცით, შრება მაცივარში დიდი ხნით, რომ ვინახავთ ხო რაღაცეთ ჭკნება, მერე ის წვენი აღარ აქვს, ამიტომ თავიდანვე, სანამ გაგიფუჭდებათ და დაჭკნებათ, თავიდანვე შეგიძლიათ გამოწუროთ წვენი, ჩაასხათ აი ყინულების ყალიბში და გაყინოთ. ვთქვათ, პორტოფლის წვენი შეიძლება გააკეთოთ ესე, აგერ ყავა შეიძლება გააკეთოთ. Ну, რა ვიცი, თქვენი ფანტაზია შეგიძლიათ ჩართოთ, იცით? თქვენი ფანტაზია უნდა ჩართოთ. ამის გაზიარება მინდოდა თქვენთვის. მეგობრებო, ამის თქმა მინდოდა დღეს თქვენთვის. უფ, ყავა გამოვიდა გემრიელი. ხო, კაფე არა აქვს, მაგრამ მაინც გემრიელი გამოვიდა. ნეტა როგორ მცხელა, ნეტა იცოდეთ. დაგემშვიდობებით ახლა მეგობრებო. დარჩენი დღე უნდა გისურვოთ. მშვიდობიანი დღე, სიკეთით ასე დღე, ძალიან მიყვარხართ, ძალიან გაფასებთ. ძალიან მინდა რომ ხშირად ჩავწერო ხოლმე ვიდეოები, მალმალე ჩავწერო და მქონდეს თქვენთან ახლო ურთიერთობა, მაგრამ სამწუხაროდ არ მიხერხდება, აი როგორც მიხერხდება, ისე ვახერხებ ვიდეოების ჩაწერას. დღეში ერთი ვიდეო, ხა, მაქსიმუმ ერთი ვიდეო მიხერხდება. კარგად იყავით, მაგრად იყავით. რა ვიცი, გამიზიარეთ თქვენი დღევანდელი დღე, როგორი დღე გაქვთ, ცხელა, არცხელა, სად იმყოფებით, როგორი ამინდია თქვენსკენ, საიდან მიყურებთ მეგობრებო. იქნებ ესეც გამიზიაროთ ხოლმე, ძალიან გამეხარდება, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს. ვიცი რომ სხვადასხვა ქვეყნებიდანაც მიყურებენ და ძალიან მაინტერესებს, რომ გერმანიიდანაც უთქვიათ, იტალია, კიდე ისრაელი, საბერძნეთი და ისრაელიდანაც მომწერეს ხო, რომ ისრაელიდანაც გიყურებთო. ძალიან დიდი მადლობა, მე და გადაგიხადოთ თითოეულ თქვენგანს, ვინც უყურებთ ჩემს ვიდეოებს, ვისაც უხარია ჩემი დანახვა, მეგობრებო, ძალიან დიდ მადლობას გიხდით.
აი ეს კოცნები თქვენ მიყვარხართ და გაფასოთ თითოეულ თქვენგანს. კარგად იყავით, მაგრად იყავით. ნახვამდის.